Tamar Edilashvili. Do you ever feel like a plastic bag drifting through the night, wanting to start again? Do you ever feel the salt paper thing, like a house of cards, one love from Kevin A? Do you ever feel already buried deep, 6 feet under screens but no one seems to hear if they're lying? Do you know that there's still a chance for you, 'cause there's a spark in you, you're just gonna ignite the light, it let it shine. Патара Тамари. Бавши саоцреба, ме вгиждеби Тамарис хмазе. Мартла, рагат сай... სხვანაირად მიცემს პულსი, სხვანაირად რაღაც ნერვები, სხვანაირად გრძნობს ამ ყველაფერს, იმიტომ რომ თვითონ თამარი გრძნობს სიმღერას ისე და ისე გადმოცემს, რომ ყველაფერს მაგრძნობინებს, მიყვება, საოცარ ემოციებს აღძრავს ჩემში. ეს არის დაბადებული ვარსკვლავი, მე ბევრჯერ მითქვამს და არ შემცხვება, რომ კიდე ბევრჯერ გავიმეორო. თამარ, შენ ხარ სუპერ ვარსკვლავი, სუპერ ვარსკვლავი. Стефане, ще раз пикроп. Хо, миси араадекватури ментори ки цтилобс, ро цобидан гамомиқванос, эсе иги. Араадекватури имит, ро плейбекс да бенди жгэрадобас вер хтеба да эчвенеба, ро сва рагацеби хтеба, маграм. Тамари ара марто чвени шоус маргалития. Шен хар сакартвелос варсклави да шен хар фантастиури ганумеоребели шемсрулебели. Михарка. Диди мадлоба. Лела гисмен. Дарбази радгеше ге да როგორი ოვაციებია. აი როგორ ხდება დარბაზი მას. მე რისი თქვა მინდა, იცით? ეხლა თამარს რო უყურებ. ზუსტად ამ ასაკიდან, უფრო პატარა ასაკიდან მახსოვს მე სოფო ნიჟარაძე. და რაღაცით მაგონებს სოფოს ბავშვობას, იმიტომ რომ შინდელი დღესა. ზუსტად ესეთი წკრიალა ხმა ქონდა და ესე მაგრამ ღეროდა. და ფიქრობ რომ სოფოს ეს დამოკიდებულებაც რატომაც ეს დავიჭირე, არ ვიცი, მაგრამ მე ხო მახსოვ ხარ სოფოს, შენ ესეთ არაჩოულებრივი ბავშვი ხარ. საოცარი ნიჭი გაქვს, შემოსაყვარელო და გილოცავ ესეთ კარგ გამოსვლას. დიდი მადლობა და მენტორი გიორგი როგორ შეაფასებს, როგორი კმაყოფილი უსმენდა. ესე იგი პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ ლელას რომ სოფო ამასაკის ახსოვს, უკვე მივხვდი რატომ გაჟრიალებს ასე ხშირად. მე კიდე მეკოდა რომ მუსიკის ბრალი იყო. შენ დაახლოებით ასაკიდან გასწავლა რაღაც. შენ ზე 1-2 ორკლით პატარაა მაინც. 200 მეტრს მოგცემ ფორას და გაგასწრებ. ხადო თქო და ხარა იტო რა კარკვა კმაკ. ვერ გამასწრებ ნამდვილად. მამულიჩ, გააკონტროლე. ეხლა გადავიდეთ ხაბარზე.
ეხლა გადავიდეთ თამაზზე. ის ყველაფერი რაც თქვენს ჩემმა კოლეგებმა სრულიად მართალია და ამას არ ამბობენ, იმიტომ რომ თამარი პატარა, ჩვენი კონკურსის ერთ-ერთი ყველაზე მცირეწლოვანი შემსრულებელია. არა, სწორედ ამის გამო რომ ის ასეთი პატარაა და შეუძლია ასე რთულ ამოცანებს ასე იდეალურად გაართვას თავი, ეს არის ნამდვილად სასწაული, იმიტომ რომ მომღერლები დამეთანხმებიან, რომ ეს თითქოს Katy Perry-ის რაღაც პოპ სიმღერა სინამდვილეში ურთულესად შესასრულებელია. ძალიან სარისკოა, დეტონაციები გქონდეს, ვერ აიღოს სწორად ნოტები. როგორ აკეთებს ამას თამარი? თამარი არის ცხოვრებაში, რომ ნახოთ, საშინლად თამდაბალი, წესიერი, მოწესრიგებული ადამიანი, გასაკვირველი, აი დღემდე ხო არ გავს თავის მენტორს. ამდენი კვირა ხომ ერთად მუშაობთ ოთახში, რომ შევდივარ, ფეხზე დგება ხოლმე, ესე ვეუბნები, რომ არა თამარ, ნუ დგები, მე რა გასვლის დროს ისე დგება. რატომ ამბობ ამას? ესეთი ვიყავი, მაგრამ ცხოვრება მაქვს. აბა აი ეს წესიერება, ეს მოწესრიგებულობა, ეს სერიოზული დამოკიდებულება საქმისადმი ჩანს მის შესრულებაში და ხელი უნდა აღვნიშნო. ბავშვები რომ შევიარე, ეს ხელი გაშვერილი აქვს და არიციან რა ქნა, ესე კი არ არის. დირიჟორობს თავის თავს რომ დააკვირდეს. ყველა მოძრაობა გაწვლილი აქვს, იმიტომ რომ ამით ხელმძღვანელობს თავის თავს. ეს დასახში გონი ვარ, ესე ადვილად მიფრიალებს. გინიავებ სინამდვილეში, ვითომ ლაპარაკობ და გინიავებ თან. თამარ, შენი მთავარი ღირსება არის ის, რომ ყველა შესრულებაში და დღესაც შენ ეს გააკეთე. შენს პატარა გულს მთლიანად დებ სიმღერაში. ნამდვილად. და ეს ჩანს და ამას დაინახავს მაყურებელი, მე მჯერა. დიდი მადლობა ჟიურ